ბულინგი თემა, რომელიც ძალიან აქტუალურია ჩვენს რეალობაში, ჩვენს ყოველდღიურობაში და არაერთი შემთხვევის შესახებ გვესმის სამწუხაროდ ტელევიზიიდანაც კი, ტელეეთერებიდანაც კი. სწორედ ამის შესახებ ვისაუბრებ ჩვენ სტუმრებთან ერთად. პირველ რიგში წარვადგენ მათ თამარ კაპანაძე, თბილისის კლასიკური გიმნაზიის დირექტორი, ნენა ყოლბაია, გიორგი კაციაშვილი, ნინი გოგოხია მოსწავლეები და ლიკა ბუწაშვილი, ბავშვთა და მოზარდთა ფსიქოლოგი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ერთი კონკრეტული სკოლის მაგალითზე განვიხილოთ და განვაზოგადოთ ეს თემა, იქიდან გამომდინარე, რომ 4 მაისს მსოფლიოში ბულინგის საერთაშორისო დღე აღენიშნა და თბილისის კლასიკური გიმნაზია ანტიბულინგური კამპანიის კვირეულში ჩაერთო, ასე ვთქვათ. მოსწავლეები ვიცი, რომ აქტიურად არიან ჩართულები ამ პროცესში, მათ ფილმიც გადაიღეს, რომელიც კვირეულის დახურვაზე იქნება ნაჩვენები და ასე შემდეგ. თუმცა ალბათ მთავარი არის თემა, რატომ გაჩნდა იდეა და საჭიროება, რომ მსგავს კამპანიაში ჩართულიყავით. ბულინგი მნიშვნელოვანი პრობლემაა, არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიო მასშტაბით, მთელ მსოფლიოში. და თავისთავად პრობლემას წარმოადგენს ის ფაქტი, ყველაზე მნიშვნელოვანი, გახლავთ ის, რომ პრობლემის იდენტიფიცირება არ ხდება, ანუ ბულინგის შესახებ ინფორმაცია ძალიან ნაკლები აქვს, როგორც მასწავლებლებს, ასევე ბავშვებს, ასევე მშობლებს და მთლიანად საზოგადოებას. აქციის მიზანი იყო სწორედ 4 მაისს შევუერთდით აქციას და გავხსენით კამპანია კვირეული, იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ ცნება ბულინგი გავხადოთ ნათელი ჩვენი პედაგოგებისათვის, მთლიანად საზოგადოებისთვის, რადგანაც თითოეული ფაქტის იდენტიფიცირება მოხდეს როგორც ბულინგისა და არ იყოს, თქვათ, ის აღქმული როგორც ჩხუბი ან თქვათ, არ იყოს ის ბავშვი, ვინც მეორეს ჩაგრავს, როგორც ჩხუბის თავი გამოყოფილი. შესაბამისად, ძალიან კარგი შედეგები მოგცა ამ აქციის გამართვამ, კამპანიის გამართვამ, ვინაიდან მინდა თამამად ვთქვა, რომ ჩვენ სკოლაში არც ერთი ბავშვი არ არსებობს დაწყებული პირველი კლასიდან, რომელმაც არ იცის სიტყვა ბულინგი რას ნიშნავს. ანუ თავარი მიზანი იყო, რომ ბულინგის შესახებ ამოწურავი ინფორმაცია მიიღოთ მშობლებსაც, მასწავლებლებსაც და მოსწავლეებს პირველ რიგში. ხო, რა იცოდით თქვენ მანამდე, სანამ ეს კამპანია დაიწყებოდა? იმიტომ რომ ხშირია სკოლაში ერთგვარი ბავშვი ცელქობს, რთულია გავლო ზღვარი, ეს არის უწყინარი ხუმრობა, უწყინარი ცელქობა, თუ უკვე გადადის ბულინგში და რაღაცა შავდება ამით. რა იცოდი და რა შეგიძლია ახლა თქვა, შენთვის რა იყო ბულინგი? ჩემთვის ბულინგი იყო ჩვეულებრივი ძალადობა, როცა თუნდაც მოსწავლე უბრალოდ მოსწავლეებს შორის იყო დაპირისპირება, არაფერი განსაკუთრებული, რატომღაც დარწმუნებული ვიყავი, რომ ესე დაპირისპირება არის ჩვეულებრივი და არაფერი არ შეიძლება მოხდეს ისეთი ლოკალური და კატასტროფა, ასე რომ ვთქვათ და დღესდღეობით უკვე ვიცი, რომ ბულინგს სავალალო შედეგებამდეც კი მიყავს, სუიციდის შემთხვევებიც არის ძალიან ხშირი. იყო შემთხვევა სამწუხაროდ, საინფორმაციო გამოშვებებმა გააშუქეს ეს, რომ მოზარდი, 14 წლის მოზარდი ბულინგმა სწორედ მიიყვანა სუიციდამდე და თვითმკვლელობით დაასრულა სიცოცხლე. და დღესდღეობით უკვე როგორც ასეთი ბულინგს უყურებ და ვახდენ ბუნებრივია იდენტიფიცირებას და ჩვენი კამპანიის მთავარი მიზანი ალბათ უფრო იყო ის, რომ ყოფილიყო ბავშვები ყოფილიყვნენ ინფორმირებულები და საზოგადოება არ უნდა იყოს ესეთი გულგრილი და არ უნდა ჩათვალოს, რომ ბულინგი ეს უბრალოდ ბავშვებს შორის დაპირისპირებაა. იცი რა, სკოლა და ბუნებრივია კლასი და ეს სკოლის პერიოდი ისე არ ჩაივლის, რომ მოსწავლემ თმა არ მოგქაჩოს, არ დაქცინოს, რაღაცაზე არ მიგითითოს, ხო ბუნებრივია. ბულინგის ფაქტების მთლიანად ამოძირკვა სავარაუდოდ შეიძლება ვერც მოხდეს, მაგრამ აი ამგვარი კამპანიების გატარება ეს არის პრევენციული ღონისძიება, პრევენციული ნაბიჯის გადადგმა იმისაკენ, რომ ორგანიზაციაში დამკვიდრდეს მაღალი მორალური სტანდარტი და იმ ორგანიზაციაში, სადაც ღირებულების მაღალი სტანდარტია, სადაც პედაგოგი დირექცია არის მაგალითის მიმცემი, რომ სხვა არ უნდა დაჩაგროს, შესაბამისად ბავშვიც მას ბაძავს. აი ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანია მინდა ვთქვა, რომ ამ კამპანიის ფარგლებში მომზადდნენ ჩვენთან უფროსკლასელები სპიკერებად. ეს ნიშნავს, რომ მათ დაამუშავეს თემა, ფსიქოლოგებთან ერთად ისწავლეს ჯგუფში მუშაობა და ისინი გაკვეთილების შემდეგ შედიან მესამე-მეოთხე კლასელ ბავშვებთან და მათ ინფორმაციას აწვდიან ბულინგის შესახებ, განიხილავენ სხვადასხვა кейსებს. აი მაგალითად კონკრეტულ მაგალითებზე რო ვისაუბროთ, ბუნებრივია თეორიულად საუბარს ჯობია, რომ რაღაც კონკრეტული მაგალითები განვიხილოთ, ხო? როგორ უნდა განვასხვაოთ, როდესაც ზღვარი
სად არის ბულინგსა და უბრალოდ ბავშვების ცელქობას შორის. ანუ რაც ჩვენ ჩამოვთვალეთ მის მოქაჩვა, დაცინვა, მინიშნება რაღაცა სუსტ წერტილზე მოსწავლის, ეს არის საწყისი ეტაპი, როცა უკვე ბულინგი იწყება. შეგვიძლია განვიხოთ როგორც ბულინგის ერთ-ერთი ფორმა, ვთქვა. კი ბატონო, ძალიან კარგი შეკითხვა. რეალურად ბულინგი განიხილება მაშინ, ასე ვთქვათ, პრობლემური ქცევა ხდება მაშინ ჩაგვრა, როდესაც სუბიექტურ დისტრესს იწვევს. ანუ თუ ორი ადამიანი ერთმანეთში ხუმრობს, თუნდაც ერთმანეთს თმას წისკნის და ეს მათ მიერ აღიქმება როგორც ხუმრობა, მეგობრობენ და ასე შემდეგ, ბუნებრივია ეს პრობლემა არ არის. მაგრამ იქ სადაც შეიძლება ვიღაცისთვის ეს მხოლოდ თმის მოწიწკნა, მაგრამ მეორე ადამიანისთვის ეს პრობლემაა, ეს რა თქმა უნდა არის ბულინგი. ანუ ობიექტურად ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება ვთქვათ, რომ აი ეს არის ბულინგი, ეს ხუმრობა, ეს კეთილი და ანუ თავარია თვითონ ადამიანი როგორ აღიქვამს ამას და ყველა ჩვენგანის და განსაკუთრებით მოზარდების, ხო, მოწყვლადობა არის, ასე ვთქვათ, განსხვავებული და მოზარდები კიდევ უფრო მეტად მოწყვლადები არიან. ვიღაცისთვის უბრალოდ ხუმრობა შეიძლება აღმოჩნდეს სამხიარულო და ამით დამთავრდეს ყველაფერი, ვიღაცისთვის ის ერთჯერადი ფაქტიც კი შეიძლება აღმოჩნდეს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა და ბულინგი როგორც წესი, რა თქმა უნდა, ეს არის განმეორებითი ხასიათის, რაც სერიოზულად მნიშვნელოვან პრობლემას ქმნის. ერთი რაც მინდა ვთქვა არის ის, რომ ბოლო ხანებში ძალიან დაინტერესდა მედია და ეს შუქდება ძალიან კარგია. თუმცა ძალიან ვისურვებდი, რომ ქაოტური ხასიათის არ იყოს, აი კონკრეტული შემთხვევები მკითხეთ და ძალიან მოვერიდოთ ესეთ შემთხვევებზე. თუმცა რა თქმა უნდა, იდენტიფიცირების გარეშე და რაღაცა დაკონკრეტების გარეშე ჩვენ უბრალოდ გვინდა რომ შემთხვევები ჩამოვთვალოთ, რომ რეალურად ეს პრობლემა სკოლებში არსებობს და არა მხოლოდ ერთ სკოლაში. ბუნებრივია ყველას ეხება მოზარდობის. ყველა სოციალურ-ეკონომიკური ფონის მიუხედავად, არა მხოლოდ საქართველოში, არა მხოლოდ საქართველოში, რა თქმა უნდა. ერთი რაც ძალიან მნიშვნელოვანია და საქართველოში რომ ეს თუ დაიწყება ძალიან კარგი იქნება თქვენი სკოლის მაგალითზე, ის რომ ეს მიღებულია როგორც ნორმა, ანუ ეს ნორმალიზებულია საზოგადოების დონეზე, აი ამის შეცვლით გვინდა რომ ყველაფერი დაიწყოს. ანუ ეს ხომ ისედაც ჩვეულებრივი ამბავია, ხო, ვითომ რომ რაღაცნაირად საზოგადოებაში ესეთი აზრია დამკვიდრებული, რომ ვიღაცას ჩაგრავს. ანუ რაღაცნაირად რაღაც ასაკი მოდის, როდესაც ვიღაცა დგება ამ ჩაგვრელის როლში, ვიღაცა დგება ჩაგრულის როლში. მინიმუმ აქედან რომ დავიწყოთ, მინიმუმ არა, ყველაზე მთავარია აქედან რომ ეს არ არის ნორმა, რომ ეს არ არის ეს როგორც უნდა იყოს და უშუალოდ ხო ამაში რაღაცა პრობლემა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თავისთავად ის ადგილები აღარ იყოს, რომ ბუნებრივად ვიღაცა უნდა ჩაჯდეს ამ როლში. ეხლა ეს ფორმატი არ გვეყოფა ალბათ იმისთვის და არ იქნება საკმაოდ ყველაფერზე და ღრმად, მაგრამ თავისთავად მოსწავლეები რომ არიან ამაში ჩართულები და თვითონ ბავშვების მიერ ეს კეთდება ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რაც ძირითადი, ასე ვთქვათ, მესიჯები მინდა გავუშვა არის ის, რომ ნამდვილად მოძალადად დაარიბადება, რა თქმა უნდა, ხო და ყველა ფაქტორები უწყობს ხელს, ამიტომ ორივე მხარეს ბავშვი არის, ორივე მხარეს დაზარალებული. აი ეს მოძალადეც დაჩაგულია. განვავრცოთ, რომ რეალურად მოძალადეც და მსხვერპლის ეს პირობითია ბუნებრივია, საჭიროებს დახმარებას. რაღაცა ფაქტორებმა შეუწყო ხელი იმას, რომ იქ დავუშვათ ეს ბავშვი მოძალადად ჩამოყალიბდა, როგორ ამ შემთხვევაში ახორციელებს ძალადობას, არ ვიცით სამომავლოდ როგორ იქნება. ამ შემთხვევაში ოჯახის როლი შეიძლება იყოს, საზოგადოების როლი, სკოლის როლი შეიძლება იყოს და ასე და ასე შემდეგ. მაგრამ ჩაგრულად, ესე ვთქვათ, ვინც ამ შემთხვევაში იჩაგრება, მასაც რაღაცა გარემოება შეუწყო. საზოგადოებაში ესეთი სტერეოტიპი არის დღემდე, რომ მოძალადე ის ბავშვი, რომელიც ზალადობს, სხვაზე უნდა დაისაჯოს და მკაცრად უნდა დაისაჯოს. რამდენად მისაღებია დასჯის ეს ფორმა და ზოგადად დასჯა ამ შემთხვევაში, როდესაც ბულინგს ეხება? არავითარ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დასჯა ამ შემთხვევაში, თუნდაც აი მე ვიკითხე სანამ დაიწყებოდა გადაცემა, ხო რაღაცა პროტესტი ხო არ გამოიწვია ამ ბავშვებში, იმიტომ რომ არავითარ შემთხვევაში ესეთი ფორმით დაწყო, რომ თქვენ ხართ ცუდები, ვინც ბულინგს აკეთებთ, ესე თქვენ უნდა დაისაჯოთ. ანუ ესეთი პირდაპირი მიმართვები ძალიან ეფექტამდე მიგვიყვას, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ პირიქით უფრო მეტად როლში ჩაჯდება და უფრო მეტად პროტესტი დაგვიბრუნდება. ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია პრევენციაზე მუშაობა უფრო მეტად, იმიტომ რომ ეს არ არის ეპიდემია, ეს ყოველ წელს არის, ყველგან არის და ამიტომ პრევენციიდან დაწყება ბევრად მნიშვნელოვანია, არა დამნაშავე და შენი ბრალია და ასე შემდეგ, არამედ პირიქით, ანუ ეს არ არის კარგი საქციელი, მაგრამ აი რა უნდა გააკეთო დავუშვათ იმისთვის, რომ გადმოხვიდე მაგალითად სხვა ფორმატში. ბავშვებთან გადავალ კითხვით პირველი თქვენ ხართ თვითმხილველები, როდესაც არის ბულინგის შემთხვევები. თუ ხართ მომსწრეები და რა რეაქცია გქონიათ?
რა თქმა უნდა მომსწრე ვარ და არ არსებობს ალბათ ადამიანი რომელიც არ არის ბულინგის მომსწრე თუმცა ჩვენ როდესაც კლასებში შევდივართ და ვუყვებით ბავშვებს ბულინგის შესახებ აღვნიშნავთ იმას რომ არ უნდა დავხუჭოთ თვალი ბულინგზე თუ დავინახე არ უნდა შემეშინდეს რომ შევაჩერო ის რადგან ამან შეიძლება სავალალო შედეგი გამოიღოს და ჩვენ ვიცით რომ ბულინგის მსხვერპლი აი რაღაც მაინტერესებს ბევრად მარტივად მინდა რომ ვისაუბროთ იმიტომ რომ ვარ მოსწავლე აი შენ სადგილას წარმოვიდგენ ჩემს თავს ვარ მოსწავლე მივდივარ შესვენებაზე და ვხედავ რომ ერთი ბავშვი თვითმხილველი ბულინგის ერთი ბავშვი ძალადობს მეორეზე ან რაღაცა ხდება ხომ ისეთი რას ვაკეთებ ამ მომენტში რას აკეთებ ამ მომენტში რა თქმა უნდა ამ მომენტში მე უნდა ჩავერიო უნდა შევაჩერო ის რა თქმა უნდა არის ზოგი ფიქრობს რომ შეიძლება ჩაითვალოს ჩამშვებად მაგრამ უნდა გადავლახოთ ეს სტერეოტიპი უნდა დავარღვიოთ ჩამშვებად ჩაითვალები იმ შემთხვევაში თუ შემდეგ წახვალ და დირექტორს ეტყვი ან მასწავლებელს ან მასწავლებელს შესაძაც ეტყვი მაგრამ არა ანუ უნდა შევცვალოთ სოფხედველობა ბავშვების არ შეიძლება შეგეშინდეს რომ მე შენზე თქვა სიტყვანა თქვა მეტი მოგხვდება არა როდესაც ხედავ ამ ფაქტს უნდა ჩაერიო უნდა შეაჩერო რადგან ხონია შემთხვევა როდესაც დაინახე ბულინგის შემთხვევა დაინახე ერთი კონკრეტული მიხვედი ამ დროს ანუ მოდი დავიწყებ ეტაპობრივად თუ შეიძლება ეტაპობრივად დავიწყო მეხუთე კლასიდან ხედავდით უკვე ამას ხშირად იწყება პატარა ხუმრობით და პატარა ხუმრობა გადადის უკვე სერიოზულ კონფლიქტში შემდგომ კლასებში ეს შენ კლასშიც იყო ეს პრობლემა არა გულწრფელები ყოველ კლასში ხდება ეს ყველგან არის და ცოტა რთულია ამ დროს ამოიღო ხმა პატარა როდესაც ხარ პატარა უფრო მეტად ვფიქრობ რომ შეგიძლია ამოიღო ხმა და ხელი შეუშალო იმ პატარას რომელიც შეიძლება გახდეს დიდი მაგრამ როდესაც უკვე ხდები დიდი მე-11 კლასელი და ხედავ ამას შენ არ ერევი პირადად ალბათ მეც არ ჩავერევი რადგან მეტყვი რომ ეს ჩემი საქმე არ არის და სწორედ ამ კამპანიამ და არაფერს აკეთებ ანუ განზე მდგომი პიროვნება ხარ თუ ძალიან სერიოზული არ არის განზოგები და თუ ძალიან სერიოზულში გადავიდა ეს ჩხუბი ან ეს უბრალოდ კონფლიქტი აუცილებელია და აუცილებლად ჩავერდები როგორც წესი სუსტის მხარეს არავინ იჭერს მოძალადის მხარეს ჯგუფში მეტი ადამიანია ვიდრე სუსტის ჩაგრულის მხარეს და აი ეს გვინდა რომ შევცვალოთ და ფაქტი მინდა გითხრათ კონკრეტული რომ ფსიქოლოგი ყავს სკოლაში და ფსიქოლოგთან მომართვიანობის რაოდენობა ამ კამპანიის ფარგლებში გაიზარდა 50%-ით წარმოიდგინეთ. ანუ იმის თქმა გვინდა ჩვენ გვინდა რომ ლოკალურ დონეზე როგორც ჩვენმა სკოლამ ასევე ყველა სკოლამ მოგვბაძოს და ლოკალურ დონეზე ეცადოს რომ პრევენციული ღონისძიებები გაატაროს. აი რადგან ქალბატონი ლიკა საუბრობდა პრევენცია ალბათ ერთ-ერთი არის სწორედ ფსიქოლოგის სკოლაში რომელიც აქტიურად უნდა მუშაობდეს და ბუნებრივია ფორმალობა არ უნდა იყოს რომელიც მართლაც დახმარებას გაუწევს და ამონწურავ ინფორმაციას მიაწვდის მოსწავლეს ასევე მანდატური რომელიც იცავს რამდენად აქტიურად არიან ისინი ჩართულები სკოლის უსაფრთხოების დაცვაში მანდატურს ძალიან დიდი როლი აკისრია ძალიან დიდი და ჩვენ შემთხვევებიც გქონია რომ მანდატურთან ხშირად მისულა ბავშვი და პრობლემა უთქვამს ვიდრე თქვა დირექტორთან ან მოადგილესთან ან პედაგოგთან პრობლემის მანდატური რადგან ბავშვი მიდის ესე იგი ეს უკვე ნიშნავს ნდობას ხო? მანდატური თავისთავად აგვარებს საქმის კურსში ჩვენც გვაყენებს და ძალიან კარგი სამსახური აქვს მანდატურების ფსიქოლოგიის სამსახური, რომელსაც ჩვენ ძალიან ხშირად მივმართავთ. თუ თქვათ ჩვენი ფსიქოლოგი ვერ ერევა აღნიშნულ პრობლემას, აუცილებლად ხდება ბავშვის გადამისამართება ფსიქოლოგის შემთხვევა. ყოფილა არა დღეში შეიძლება 3 ან 4 იყოს. რამდენად ხდება ამ შემთხვევაში, როდესაც სკოლის ფსიქოლოგი ვერ აგვარებს, ასე ვთქვათ, პრობლემას შემდეგ კი ბატონო იცით რომ ფსიქოლოგი არის 1 და ბავშვი არის 2000 ხო? ამიტომ ძალიან ძნელია, პრობლემა ძალიან ბევრია. არა მარტო ბულინგი, არამედ ფსიქოლოგიური პრობლემები, მასწავლესა და მოსწავლესა და მასწავლებელს შორის დაპირისპირება, ოჯახური კონფლიქტები, რომლებიც ჩვენამდე მოდის, ჩვენ ყველა ინდივიდუალურ შემთხვევას განვიხილავთ, ხო? და ამიტომ ერთი ადამიანი როდესაც ამას ვერ წვდება, შესაბამისად ხდება გადამისამართება და ეს ადამიანები ძალიან გვეხმარებიან. დღეში შეიძლება 3 ბავშვი გადავამისამართოთ. გადამისამართება სად მიდიან შემდეგ ის ისინი მშობელს შეუძლია განათლების ამისწოს ცხელხაზე დარეკოს და მოითხოვოს ფსიქოლოგის კონსულტაცია, ატაროს ბავშვი, ეს უფასო სერვისია მისთვის და ძალიან კარგი შედეგები აქვს ამას და შეგვიძლია რომ მანდატურს ვთხოვოთ და მანდატურმა გადაამისამართოს ბავშვი. ვინ შეიძლება იყოს მსხვერპლი ბულინგის და როგორ შეიძლება რომ ამ ყველაფერს თავი არიდონ მშობლებმა, ანუ როგორ უნდა მიხვდნენ, რაზე უნდა გაამახვილონ ყურადღება, რას უნდა მიაქციონ ხო ყურადღება თავიდანვე, თქვათ ვისთან ურთიერთობენ სკოლაში, როგორი
თანაკლასელები ყავთ. მე მგონი თუ რაღაცა ფსიქოლოგიური ზეწოლა ეს ბავშვს ხასიათზეც ეტყობა ხო ალბათ და არ არის თუნდაც სურვილი რომ არ წავიდეს, თუნდაც სურვილი რომ სკოლაში არ წავიდეს. ასეთი შემთხვევები ძალიან ბევრია. აი ვინ შეიძლება იყოს მსხვერპლი? კი ბატონო, ვინ შეიძლება იყოს მსხვერპლი და ალბათ მოძალადეც, ხო? როგორც წესი, მსხვერპლად შეირჩევა ხოლმე ესეთი ბავშვი ან მოზარდი, რომელიც რაღაცა გაგებით განსხვავებულია, ან სუსტია, შეიძლება ეს იყოს უმეტესად ფიზიკური ნაკლი. ნამდვილად. ნაკლი როგორ გითხოთ, რაღაცა შეზღუდვა შეიძლება ქონდეს, შეიძლება შეზღუდვა არ იყოს, მაგრამ უბრალოდ ტანით იყოს, უბრალოდ წვებზე დაბალი და სუსტი. სხვა რელიგიის მქონე, აუცილებლად ეთნიკური დაუშვათ მიკუთვნებულობის, რელიგიური მიკუთვნებულობის მიხედვით რაღაცა უმცირესობის წარმომადგენელი იყოს, ხო? შეიძლება ეს იყოს აკადემიური მოსწრების თვალსაზრისით, ეს ძირითადად არის ხოლმე დაწყებით კლასებში, მერე უფრო ნაკლებად კი. ანუ ამ ნიშნით შეიძლება იყოს ეს ბავშვი, ესე ვთქვათ, მსხვერპლი შერჩეული. რაც შეეხება მოძალადეს, ანუ უმეტესწილად ვინ შეიძლება, მაგრამ ესე რო განვაზოგოთ, რა თქმა უნდა, ინდივიდუალური შემთხვევები სხვადასხვა შეიძლება იყოს. აი, წარმოიდგინეთ ბავშვი, რომელიც არ არის დამკვიდრებული, ანუ მისი აკადემიური მოსწრება არც თუ კარგია, სკოლაში დიდად თავს ვერ იჩენს, დიდად არც რაღაც ესეთი წრეზე არ დადის, სადაც შეიძლებოდა რომ საკუთარი თავი წარმოაჩინოს. ოჯახში შეიძლება რომ კონდეს პრობლემები მაგალითად, ხო, ხშირად და ძალიან ხშირადაც სხვათა შორის ეს ბავშვები არიან თვითონ სახლში ძალადობის მომსწრეები და რაც არ უნდა კი ბატონო, ანუ მშობელმა მე უთხროს რომ რატო გააკეთეს და უშოთ სიტყვას არ აქვს იმდენი ფასი, რასაც დაუშვათ ეს ბავშვები ხედავენ, ხო? სადაც მამამისი ეუბნება დაუშვათ რომ შენ უნდა დაარტყა პირველმა და არავის თავი არ დააჩაგვრინო, ხო? თუ ესე მოგექცევიან შენ გადადი ძალ, შენც გადადი ძალადობაზე. სადაც ხედავს რომ დედა შეიძლება ჩაგრავდეს მას ესუსტ, ან მას ჩაგრავდეს როგორც უსტე, მე ეს აგრესია არ იხშობა, ხო? აგრესიასაც წარმოშობს. ანუ ამ შემთხვევაში ბავშვი, რომელსაც სახლში აქვს აგრესია, ბავშვი, რომლის მიკროსოციუმიც, ასე ვთქვათ, პირიქით წაახალისებს აგრესიულ საქციელს და თulis რომ ეს კაცობა, ან ესეთი ვაჟკაცური საქციელია, კი, აი ეს მოიქცევი და კარგი ესეთი მამაკაცური ბიჭებზე მაქვს აქცენტი, იმიტომ რომ ფიზიკური, ესე ვთქვათ, ჩაგრო ძირითადად მათ მიერ მოდის ხოლმე. ამ შემთხვევაში ესეთი მოზარდები ხშირად შეიძლება აღმოჩნდეს საფრთხის წინაშე და იზოლაციის ფაზა. საიდან ეს შეიძლება დაიწყოს ძალიან პატარა ასაკიდან, მაგალითად შეიძლება სხვადასხვა მასწავლებელმა მნიშვნელოვანი ბიძგი მისცეს ამას, ხო? რაღაცა მინიშნებები, რომელიმე ბავშვის ან აკადემიურ, ან ვიზუალურ მხარეზე დაუშვათ, ხო? შეიძლება იყოს, კი ბატონო, საბავშვო ბაღში შეიძლება შენი დედა არ გაკითხავს. კი, ძალიან ადამიანს მაშომა ქვიდრა შენ და ასე ნებისმიერ შემთხვევაში. სკოლის სხვათა შორის ფსიქოლოგები სულ ამბობენ და გვირჩევენ, რომ სხვა ბავშვს არ უნდა შევადაროთ ჩვენი შვილი, აი ნახე ის როგორ ესეც შეიძლება ოჯახში ხშირად ხდება ტრანსფერების შედარება. ერთი რაც მინდა მაყურებელს მივაწოდე, ალბათ მშობლებიც გვისმენენ და მნიშვნელოვანი იქნება რომ მიხვდნენ სწორად როდის ამოიცნონ რომ რაღაცა პრობლემაა და შემდეგ რა ფორმით უნდა მიიღონ მონაწილეობა ამ კონფლიქტის მოგვარებაში, აი ესეც საინტერესოა. ხო, რა უნდა გააკეთოს მშობლებმა. კარგით, თუ დაგვიანებული უკვე ძალიან არ არის, ხო, იმიტომ რომ სამწუხაროდ ესეთი შემთხვევებიც არის ხოლმე. კარგით, ამ შემთხვევაში ერთ-ერთი ყველაზე მძიმე და მწვავე რაც ადვილად შესამჩნევია ეს არის ის, როდესაც მოზარდიან ბავშვი აპროტესტებს სკოლაში წასვლას და აღარ დადის. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მიზეზი ბევრი შეიძლება იყოს, მაგრამ აუცილებლად ეჭვი ამაზეც უნდა მივიტანოთ, იმიტომ რომ იმდენად არ უნდა იქ წასვლა, იმდენად უარყოფით რაღაცებთან არის დაკავშირებული, რომ უბრალოდ სკოლაში წასვლა არ ამბობს და უბრალოდ ამბობს, რომ არ უნდა სკოლაში. კი ბატონო, არ ამბობს, ვერ ამბობს, იმიტომ რომ შეიძლება შიში აქვს, რომ მშობლები ვერ გაუგებენ, ან პირიქით აქეთ კიდევ ზეწოლას განახორციელებენ, რომ რატო ვერ იცავ შენ თავს დაუშვათ, ხო? ანუ სკოლის გაცდენის ფაქტები. თქვენ წაღან სწორად აღნიშნეთ, რომ მაგალითად უფრო მოწყენილია, დათრგუნულია, სახლში ავლენს იმაზე მეტ აგრესიას, ვიდრე ადრე ავლენდა, იმიტომ რომ იქ სუსტის და ჩაგრულის პოზიციაშია და მასსაც სჭირდება გარემო, როგორც თქვით, ეს მანკიერიც რეიკრება, სადაც მერე სახლში და შეიძლება უმცროს დაზიან ძმაზე იძალადოს, უფრო გაღიზიანებული ხდება, მაგალითად, ვიდრე ადრე იყო, უფრო იზოლირდა, აღარ უნდა ურთიერთობები, ანუ ეს ყველაფერი ესეთი მნიშვნელოვანი ნიშნებლებია. რა თქმა უნდა, მშობელი მიხვდება ბუნებრივია ხასიათის ცვლილებას თუნდაც ბავშვისას და განწყობის. კი ბატონო. მშობლებს რაც შეეხება
მშობლებმა როგორ შეიძლება როგორ ჩაერიგონ რა როლი აქვთ მშობლებს ამ კონფლიქტში? ძალიან დიდი. როდესაც ბულინგის პირველ რიგში როგორც მოძალადის, ასევე მსხვერპლის მშობლებს რაც შეეხება, ყველაზე მნიშვნელოვანი საიდანაც უნდა დაიწყოს ეს არის მოსმენა საკუთარი შვილის. სანამ როგორც წესი მშობელი პანიკაშია ხოლმე, რა გავაკეთო, ესევე პირდაპირ საქმეზე გადადის და მოუგვარო ბავშვს პრობლემა. ბერჯერ ყოფილა ისეთი შემთხვევა, რომ სახლშიც ვერ ლაპარაკობენ, იმდენად დაშინებულები არიან, რომ სურვილიც არ გააჩნიათ, რომ თქვა მშობლებს. ამაზე ვისაუბრეთ, მაგრამ დაუშვათ და გაუმართლა მშობელს და აღმოაჩინა, რომ ის შულს რაღაცა პრობლემა აქვს ამასთან დაკავშირებით. ხო, ამ მსხვერპლია ან მოძალადე. რაზე უნდა მიაქციოს ყურადღება მშობელმა, თუნდაც დახეულ მაისურზე. აი, რაზეც ვისაუბრეთ, ელენე, უკვე ეს ხასიათის ცვლილება, ის რომ ბავშვს არ უნდა სკოლაში წასვლა, ის რომ არის ეზოში არ უნდა ჩასვლა, იმიტომ რომ და მრავალი წერტილი. დახეული ტანსაცმელი შეიძლება კი ბატონ, რა თქმა უნდა, ის მანიშნებელი იყოს. ან მაგალითად ფულს ატანენ სკოლაში, ან სადმე და მაგალითად ეს მშიერი მოდის და ვერ ხვდებიან სად არის. ან სახლიდან მუდმივად ითხოვს აი ამ თანხას, ნივთებს გასაჩუქებლად და ასე შემდეგ, ხო რომ ვიღაცის კეთილგანწყობა მოიპოვოს. პირველ რიგში რაც მშობელს შეუძლია რომ გააკეთოს და არის ძალიან მნიშვნელოვანი, უბრალოდ მოусმინოს საკუთარ შვილს, მანამ სანამ სხვა რეაგირებაზე გადავს, სანამ უსაყვედურებს, სანამ შეიცოდებს და ასე შემდეგ. ყველაზე მნიშვნელოვანია ბავშვმა იცოდეს რომ ვიღაც არის, რომელიც მის გვერდით არის. ამ შემთხვევაში მშობელი ყველაზე მნიშვნელოვანი ხშირად თვალით შეხედავს პრობლემას, იმიტომ რომ ჩვენი პარადიგმა გვაქვს და ხშირად არ გვესმის მათ. კი, სამწუხაროდ ასეც ხდება ხოლმე. თქვენ აღნიშნეთ, რომ არის ფსიქოლოგი, რომელიც აქტიურად მუშაობს თქვენ სკოლაში, არის მანდატური, რომელიც აგვარებს აი ამ რაღაცა დაძაბულ სიტუაციას. თუმცა პრობლემა მაინც არის, ხომ ფაქტია. არ არის თქვენი სკოლა გამონაკლისით, ყველა სკოლაში მე მგონი მსგავსი შემთხვევები გვხდება. როგორ ფიქრობთ, რა აკლია ამ სისტემას რეალურად, რომ უფრო ეფექტური იყოს თუნდაც ანტიბულინგური კამპანია და ასე შემდეგ, რომ ეს პრობლემა მინიმალურამდე დავიდეს. ბუნებრივია ამოძიებო ბოლომდე გაქრობა შეუძლებელი. ხო. ლოკალურ დონეზე პრობლემა მოგვარდება თუ თითოეულ ორგანიზაციაში იქნება მაღალი სტანდარტი. არა ძალადობას. ეს უნდა იყოს მკაფიოდ გამოხატული. პედაგოგი უნდა იყოს პირადი მაგალითის მიმცემი ყველა ბავშვისათვის. პედაგოგმა უნდა იცოდეს ბავშვთან კომუნიკაცია, ეფექტური კომუნიკაცია, ყველა სტრატეგია, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ იყოს ბავშვთან როგორც პირადი მაგალითის მომცემი, ჩაატაროს ეფექტური გაკვეთილი, იყოს მისი მეგობარი და დანერგოს ყველა ქცევით, მისი ქცევით მაღალი სტანდარტი, ღირებულების მაღალი სტანდარტი, რომ არ არსებობს დისკრიმინაცია, არ არსებობს ჩაგვრა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასევე პრევენციული ღონისძიებების ჩატარება, ინფორმაციის მიწოდება, სხვადასხვა ტრენინგები, თუნდაც ბავშვები რომ შედიან დაბალ კლასებში, ეს რას ნიშნავს, რომ უფროს კლასელი ხდება მისაბაძი მაგალითი. აი ნახეთ, მე მყავს მისაბაძი მაგალითი უფროს კლასელის სახით, რომელიც ეუბნება არა ძალადობას და შესაბამისად მასთან ერთად განიხილავს кейსებს, ყველა შემთხვევას და უნდა იცოდეს ბავშვმა, რომ მისი ხმა იქნება აუცილებლად მიღებული, მოსმენილი და ყველა დახმარების ხელი იქნება გაწვდილი, იმიტომ რომ სკოლა არის მოსწავლე-ცენტრისტული და ემსახურება მოსწავლის ღირებულებითი სისტემის აღზრდას, ჩამოყალიბებას და განვითარებას და ყველაზე მნიშვნელოვანია მაინც რომ ჩვენ ბავშვებს გქონდეთ ჯანსაღი თვითწმენა, ჯანსაღი ოპტიმიზმი და რასაც უყალიბებს პედაგოგი, რასაც უყალიბებს პედაგოგი და თავისთავად უყალიბებს ოჯახი, ამიტომ აქაც შემოდის მშობლის როლი, როგორც მესამე რგოლი და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი სკოლისა და მშობლის ურთიერთთანამშრომლობა. ძალიან ცუდ შედეგებამდე მივყავართ ხოლმე ბულინგს, ყოფილა თვითმკვლელობის სელობებიც და არა მარტო თვით დასრულდა რამდენიმე შემთხვევაში. დეპრესიულები ყალიბდებიან, მომავალში რაღაცა ნერვული სისტემები აქვთ აშლილი, ძირითადად მარტო ცხოვრობენ, ოჯახი არ, მეგობრები არ ყავთ, ჩაკეტილობა. ამიტომ შინაგანი სილაღის განცდა და ის რაც მე ვთქვი, რომ ჯანსაღი თვითრწმენა და ოპტიმიზმი არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ სწორედ აი ასეთ ფაქტებს ებრძოლო და შინაგანად არ დამარცხდა მიუხედავად იმისა, რომ ვიღაცა იძალადებს. ჩვენ იმედს დავიტოვებთ, რომ ეს არ იქნება მხოლოდ ერთჯერადი აქცია. იქიდან გამომდინარე, თქვენც ისაუბრეთ, რომ ბუნებრივია შედეგები არის და მოვუწოდებთ ყველა სკოლას, რომ ჩაერთოს ამ აქციაში. უკვე რა არის ბულინგი, როგორც მოსწავლემ, ისე მასწავლებელმა და მშობელმა. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგდანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. რეკლამის დროა ჩვენს ეთერში და რეკლამის შემდეგ უკვე მოგიყვებით, როგორ უნდა დაისვენოთ ზაფხულში კარგად, კომფორტულად და იაფადაც კი. ასე რომ ცოტა მსუბუქ თემაზე ვისაუბრებთ რეკლამის შემდეგ, დაგველოდეთ.